30-ზე მეტი დიპლომატი ქვეყნის მესამე პრეზიდენტის გადასარჩენად ერთიანდება. Საგარეო საქმეთა ყოფილი ministrები და ელჩები საქართველოს ევროპული მომავლის დასაცავად ერთობლივ ღია წერილს აქვეყნებენ. Ქვეყნის ევროინტეგრაცია კი მათი შეფასებით ახლა მესამე პრეზიდენტის სიცოცხლის გადარჩენაზე გადის. Დიპლომატების საჯარო მიმართვის ადრესატი ჩვენი მთავარი სტრატეგიული მოკავშირეები არიან. Მსოფლიოს პოლიტიკურ დედაქალაქებში წერილი უკვე გაგზავნილია. Am წერილის და მიმართვის არსი იყო ის, რომ ჩვენი პარტნიორები, ვისაც აქვთ კონკრეტული მერკეტები, მათ შორის ევროკავშირის დედაქალაქებში, ის ქვეყნები, რომლებიც იღებენ გადაწყვეტილებებს, მაგალითად, ქვეყანა მიიღოს ორი კანდიდატის სტატუსი. Ისინი იყო ინფორმირებული და დიპლომატთა კლუბი ამ ადამიანები, რომლებიც მათ ვიცნობთ, მათთან ჰქონდა სამუშაო ურთიერთობები, ვინც საგარეოში მუშაობდა, ზოგი ელჩი იყო, ზოგი მინისტრის მოგვლეთლების განმავლობაში, ჩვენ შევთვალეთ, რომ ჩვენ სიტყვას ექნება მათთვის ფასი. Არა მარტო ყოფილმა დიპლომატებმა, მე მგონი ყველა დარგის ხალხმა უნდა ამოიღოს ხმა და გააკეთო იგივე ჯანდაცვის სფეროს ან ნებისმიერი სფეროს წარმომადგენლებმა უნდა თავისი გასაკეთებელი გააკეთონ, რომ ეს კაცი გადავარჩინოს. ღმერთმან უქნას პრეზიდენტი დაგვეღუპოს, ეს აწლეულებით გადაწევს უკან საქართველოს. ეს ხა არის ძალიან სასტრაფოდ გადასაჭრელი ჰუმანიტარული საკითხი და ის დასკვნები, რომლებიც საერთაშორისო ექსპერტების მიერ არის ამ წერილში მოხსენიებული, იძლევა საკმარის მეტ საფუძველს იმისთვის, რომ საერთაშორისო საზოგადოება უფრო აქტიურად ჩაერთოს ამ საქმეში. ძალ მიმართვაში დიპლომატები პარტნიორებს დეტალურად უხსნიან, რა მძიმე მდგომარეობაშია ქვეყნის მესამე პრეზიდენტი. წერენ, რომ საერთაშორისო ავტორიტეტული ექსპერტების დასკვნების მიხედვით მიხელ სააკაშვილი მოწამლულია და მის ორგანიზმში მძიმე მეტალებია აღმოჩენილი. დარწმუნებულები არიან, რომ ქვეყანა ახლა ისტორიული საფრთხის წინაშია. მიუხედავად იმისა, რომ ივანიშვილის ხელისუფლებას პარტნიორების მოწოდებები არ ესმის, ყოფილი დიპლომატები თანხმდებიან, რომ ახლა მესამე პრეზიდენტის გადასარჩენად ყველა შესაძლო გზა უნდა იქნას გამოყენებული. Ჩვენ კიდე ერთხელ მოუწოდებთ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რათა გამოიყენონ მათ ხელთ არსებული ბერკეტები და კიდე ერთხელ მოუწოდონ საქართველოს ხელისუფლებას, რომ ქვეყანას ააშორონ ესეთი დიდი ტვირთი, როგორიც არის ჯერ ესეთი მესამე პრეზიდენტის ასეთ მდგომარეობაში ყოფნა და ზოგადად ადამიანის უფლებათა დარღვევა, იმიტომ რომ ყველა ადამიანს აქვს უფლება ქონდეს წვდომა ჯანდაცვაზე. დაუყოვნებლივი არის ნაბიჯები გადასადგმელი საიმისოდ, რომ ჩვენი დაზიანებული ურთიერთობები ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან გამოვასწოროთ. დედაქალაქებში და მათ შორის ჩვენთანაც აქ ურთიერთობებში საკვანძო საელჩოებთან, რომელიც თბილისშია აკრედიტებული. ამ პროცესის ერთ-ერთი უმთავრესი კომპონენტი არის მესამე პრეზიდენტის გადარჩენა. მიხეილ სააკაშვილი არის საქართველოს თანამედროვე საქართველოს ერთ-ერთი დამფუძნებელი და პირდაპირ თქმა შემქმნელი. აქედან გამომდინარე მისი როლი არის უდიდესი, მისი ავტორიტეტი მსოფლიოში არის ძალიან მაღალი. ცხადია, რომ ჩვენი პარტნიორების მხრიდანაც აუცილებელია გაცილებით მეტი ზეწოლა თქვათ იმ რეჟიმზე, რომელიც ჩამოყალიბდა საქართველოში. Წამზომი ჩართულია, თუმცა ივანიშვილის ხელისუფლება ისევ ჩვეულ პოლიტიკურ ტაქტიკას ირჩევს. ქართული ოცნება თავს ესხმის ყველას, ვინც მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის გადარჩენას ითხოვს. ამჯერად ოლიგარქის პარტიის სამიზნეის დიპლომატები გახდნენ, ვისაც წლების განმავლობაში ქვეყნის ევროპული მომავლისთვის ძალიან ბევრი აქვს ნამუშევარი. Rame sahe itsvales mat tavis pozitsionere es adamianebi qopil diplomatebs ezaxian sakutar tavs magram realurad arian radikaluri opozitsiis tsarmadgenlebi natsili matgani parlamentshi aris da vkhedavt rogor pozitsionireben da rogor iktsevian imis sazianod rom kveqanam ar miigos eurokavshiris statusi logisturi kompaniebi qopili diplomatebi qvela gamoiqeneben imistvis rom es tema iqos dghis tsesikshi es aris ოპერაცია სპეციალურად შექმნილი. მართველი უმრავლესობის ლოგიკით ქვეყნის წინააღმდეგ დაგეგმილ სპეცოპერაციაში ჩართულია ომში მყოფი უკრაინაც, რომლის ოფიციალურმა წარმომადგენელმა დღეს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ მკაფი ოპოზიცია დააფიქსირა. ანდრი კასიანოვი მიხეილ სააკაშვილზე საუბარს საგარეო საქმეთა სამინისტროში დაგეგმილ შეხვედრაზე აპირებდა, თუმცა მისი ბრიფინგის შემდეგ უკრაინის საელჩოს ინფორმაციით ილია დარჩიაშვილის უწყება მასთან შეხვედრა გააუქმა. უკრაინის
უკრაინული მხარე შეშფოთებულია სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესებით. მე პირადად არაერთი შეხვედრა გავმართე სამედიცინო ცენტრ ემპათიის ხელმძღვანელობასთან, ასევე მიხეილ სააკაშვილის ადვოკატებთან. ამ საკითხს დღეს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში გამართულ სამუშაო შეხვედრაზე პირადად დავაყენებ. მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ უკრაინული მხარე გააგრძელებს ყველა საკონსულო და სამართლებრივი ზომების მიღებას უკრაინის მოქალაქეების, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის კანონიერი უფლებებისა და ინტერესების დასაცავად. Mihail Saakashvili დაპატიმრების შემდეგ მოწამლეს სამსათაურით აქვეყნებს სტატიას Le Figaro. Მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრშია. Ამ თემაზე დღეს Washington Post-ი, ABC News-ი, Independent-ი, ესპანური Mundo და ბერძნული მედია წერდა. Saakashvili-ს ქვეყნიდან გაყვანასა და მისი სიცოცხლის გადარჩენას ითხოვს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა, ევროპარლამენტი და სხვადასხვა ევროპული პოლიტიკური ჯგუფები, თუმცა ოლიგარქის პარტია პოლიტიკური კურიმ დუმარების რეჟიმშია.